ქვეყნის მთავარ გამზირზე მასშტაბური საპროტესტო აქცია დილიდან მიმდინარეობს. Პოლიტიკოსები, სამოქალაქო აქტივისტები და ოპოზიციურად განწყობილი მოქალაქეები პარლამენტის შენობასთან მსვლელობით მივიდნენ. Აცხადებენ, რომ პროტესტი ხანმოკლე არ იქნება. Ამიტომ ხატია დეკანოიძემ საზოგადოებას თავისუფლებისთვის ბრძოლის მარტისთვის გეგმა გააცნო. Გეგმის მიხედვით 2 მარტს საკანონმდებლო ორგანოს 5-ში კი კანცელარიის პიკეტს მოაწყობენ. 9 მარტისთვის აქცია შინაგან საქმეთა სამინისტროსთან დაგეგმეს. 11-ისთვის კი საქალაქო სასამართლოსთან. 13 მარტს მონაწილეები ისევ პარლამენტთან დაბრუნებას და ფართომასშტაბიან აქცია მარშს გეგმავენ. Ივანიშვილის მოღალატეობრივი პოლიტიკა აწყობს მხოლოდ რუსეთს, ოკუპანტს, რომლის ამოცანა ჩვენი სუვერენიტეტის დამხობა. Ამ კრიზისის განსამუხტად და პროცესების შინობიან კალაპოტში დასაბრუნებლად აუცილებელია პოლიტიკური დევნის შეწყვეტა. Nika Meliasa da Georgi Ruruas katavisupleba da akhali saparlamento archvenebis danishna im sistemit da tsesebit rats molaparagebisas shemushaebul saerto opozitsiur tsinadadebshi asakhuli ak gaishleba karvebi romlebit chamavidnen Batumidan Kutaisidan da Zugdididan svada sva partiebis კარვები, სადაც მუდმივად იქნება, როგორც გითხარით, პროტესტის ცენტრი, ხოლო ვისაც გვინდა, რომ ჩვენი ხმა გავაგონოთ იმ თავარ სიმბოლოს დღეს უსამართლობის გადავინაცვლოთ თავრობის კანცელარიასთან. პარლამენტის მოპირდაპირე მხარეს უკვე კეთდება სცენა. Ჩვენი შეკრების მიზანი აქ არის ერთი სიტყვა. ბრძოლა თავისუფლებისთვის. ჩვენ ვამბობთ სიტყვებს თავისუფლებისთვის. Ჩვენი მეგობრები იმღერებენ და იქრება მუსიკა თავისუფლებისთვის.